45 მილიონი ლარის ინვესტიციით არქიმ საერთაშორისო ბრენდის სასტუმროს Ibis Tbilisi City გახსნა. Ibis არის აკორის ჯგუფში შემავალი ბრენდი, რომელიც მაღალხარისხიანი და ხელმისაწვდომი სასტუმროების ერთ-ერთი ლიდერია და ქვეყნის მასშტაბით უკვე 13 სასტუმროს აერთიანებს. Ibis Tbilisi City კი ეს არის აკორის და არქის პირველი ერთობლივი პროექტი, რომელსაც არქი ჰოლდინგში შემავალი კომპანია არქი Hospitality მართავს. აღსანიშნავია, რომ სასტუმრო თბილისის ისტორიულ უბანში, საერთაშორისო აეროპორტიდან სულ რაღაც 20 წუთის ავალზე მდებარეობს და სტუმრებს შესაძლებლობას აძლევს ისარგებლონ იგივე აეროპორტის ტრანსფერით და ასევე მუნიციპალური პარკინგიდან. კიდე რა სერვისებს აერთიანებს Ibis Tbilisi City და ზოგადად რას თავაზობს სასტუმრო დამსვენებლებს, დეტალებს ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. ისტორიული ადგილმდებარეობა, თანამედროვე ინფრასტრუქტურა, ორიგინალური კომპოზიცია, მრავალფეროვანი სამზარეულო და მომსახურება სრულად ევროპული სტანდარტით. ანუ ყველაფერი ის, რაც დამსვენებლებისთვის პრიორიტეტია, ამიერიდან სასტუმრო Ibis Tbilisi City-ში გაერთიანდება. ასეთია არქის და ევროპული სასტუმროების ერთ-ერთი წამყვანი ქსელის, აკორის ერთობლივი პროექტი, რომელიც თავისი გამორჩეული ნიშით ქართული სტუმარ-მასპინძლობის რუკაზე უკვე ოფიციალურად მოინიშნა და რომლის მართვაც არქის ჰოლდინგში შემავალმა კომპანიამ არქი Hospitality მითავა. Ibis არის მსოფლიოში ცნობილი საერთაშორისო ბრენდი. ჩვენ აკორ ჯგუფთან ერთად ვინც ფლობს Ibis პირველი პროექტი გავაკეთეთ თბილისში, სადაც ჩაიდო 45 მილიონი ლარის ინვესტიცია. უკვე დასაქმებულია 50-ზე მეტი ადამიანი და ეს არის ჩვენი პირველი განაცხადი სასტუმროების მიმართულებით. ჩვენ კიდე რამოდენიმე საერთაშორისო ბრენდის სასტუმროს გეგმავთ, ეს არის სიონის ვაზე ლე მერიდიანი, ქობულეთში მოვენპიკი და სხვა ბრენდები, რომელსაც მომავალშიც ვიტყვით. აქედან გამომდინარე, არქი ცდილობს, რომ მისი წვლილი შეიტანოს ქართული ტურიზმის განვითარებაში, ქართული სასტუმროების განვითარებაში და მაღალი სასტუმროების განვითარებაში. თბილისის ძველ ისტორიული ღირსშესანიშნაობებით სავსე ორთაჭალის უბანში მდებარეობა და სიახლოვე სახელმწიფო თუ კერძო სტრუქტურებთან სასტუმროს არა მხოლოდ ტურისტული, არამედ საქმიანი მოგზაურებისთვისაც საინტერესო გამოცდილებად აქცევს. 156 ნომრიან Ibis Tbilisi City-ში როგორც პრემიუმი, ისე სუპერიორი ორადგილიანი წყვილი და ადაპტირებული ნომრები ერთიანდება და ყველა მათგანს თავისი ხელწერა დახვება ინტერიერის თანამედროვე ხედვით და ფერთა მდიდარი პალიტრით. ჩვენი ჯგუფისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ სასტუმროს გახსნა. ეს უკვე ჩვენი მე-13 სასტუმროა თბილისში. ჩვენ ვართ ნომერ პირველი ბრენდი ბაზარზე და ფაქტობრივად ყველა სეგმენტს ვფარავთ, როგორც ლუქს, ისე საშუალო კლასს. ვფიქრობ, ეს არის არაჩვეულებრივი მატება ქართული ბაზრისთვის, როგორც ახალი პროდუქტი, ახალი ტიპის სასტუმრო, რომელიც იდეალურია არა მხოლოდ დასვენებისთვის, არამედ კორპორაციული და ბიზნეს შეხვედრებისთვის. Ibis Tbilisi City-ში სტუმრებს მასპინძლები დაუვიწყარ კულინარიულ თავგადასავალსაც პირდებიან, რაზეც პასუხისმგებელი ბარი და რესტორანი მარილია. ჯანსაღი ცხოვრებაც არ დავიწყებიათ. სასტუმრო დამსვენებელს თანამედროვე დანადგარებით აღჭურვილ სპორტ დარბაზს ახვედრებს. ისევე როგორც საქმიანებს 4 დიდი მოცულობის საკონფერენციო ოთახს, რომელსაც 100-მდე სტუმრის მასპინძლობა შეუძლია. მიხარია, რომ ასეთი ინვესტიციები ხორციელდება. აღნიშნული სასტუმრო 156 ნომერზე არის გათვლილი, 50 ადამიანი მუდმივად დასაქმებული იქნება. ზოგადად ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით ასეთი პროექტების განხორციელება მნიშვნელოვანია და ძალიან მიხარია როგორც დედაქალაქის მერს, ასევე ამ ქალაქში მცხოვრებ ჩვეულებრივ რიგით მოქალაქეს, რომ იქნება ახალი სამუშაო ადგილები, ხორციელდება ასეთი პროექტები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თუნდაც ტურიზმის განვითარების მიმართულებით. არქის მრავალფეროვან პორტფელში ახლა უკვე Ibis Tbilisi City-ც ეწერება. ისევე როგორც ადგილობრივი თუ საერთაშორისო სასტუმროები, აპარტ-ოტელები და ის ათობით დეველოპერული პროექტი, რომელიც თბილისში, ბათუმსა და მთის კურორტებზე უკვე წლებია ერთ დიდ ოჯახს აერთიანებს.